დავუშვათ, რომ მოცემული გვაქვს კურდღლების გარკვეული პოპულაცია, რომელიც შედგება 1000 კურდღლისაგან, და ეს პოპულაცია თვეში იზრდება 10%-ით. მოდით ახლა ვნახოთ დაახლოებით, როგორ გამოიყურება ეს ზრდა, ანუ გავიგოთ რამდენ თვეში დაახლოებით სადამდე გაიზრდება ამ კურდღლების რაოდენობა. ერთ მხარეს მივუწოდ თვეების რაოდენობა, ხოლო მეორე მხარეს პოპულაცია. თავიდან, ანუ 0 თვეზე, ჩვენ ვიცით, რომ გონდა 1000 კურდღელი. Ну, ყავდა 1000 კურდღელი. ერთ თვეში ეს რაოდენობა გაიზრდება 10%-ით. 10%-ის გაზრდა კი ჩვენ ვიცით, რომ არის იგივე, რომ რაოდენობა გავამრავლოთ 1:1-ზე. და აქ მოდი პირდაპირ დავწეროთ 1000 გავამრავლოთ 1:1-ზე. აღარ დავწეროთ ზუსტი რიცხვი, ანუ 1100. 1000 გავამრავლოთ 1:1-ზე. ნახოთ რა მოხდება მეორე თვეზე, რა სიტუაცია გვექნება. ამ შემთხვევაში 1000 გამრავლებული 1:1-ზე კიდევ გამრავლდება 1:1-ზე. ანუ გვექნება ასეთი სურათი 1000 გამრავლებული 1:1-ზე და შემდეგ კლავ გამრავლებული 1:1-ზე. ეს შეგვიძლია ჩავწეროთ შემდეგნაირად: 1000 გამრავლებული 1:1-ზე კვადრატში, ანუ 1:1 კვადრატზე. მე მგონი ალბათ უკვე შეამჩნიეთ გარკვეული კანონზომიერება. მესამე თვეზე ალბათ თქვენ თუ უკვე მიხვდებით, რომ ეს რიცხვი იქნება 1000 გამრავლებული 1:1 ხარისხად 3. და ასე გაგრძელდება უსასრულოდ. ну, в принципе, усасрол да гагзелдеба амазе 2 წუთში ვისაუბრებთ. Ну, დაახლოებით n თვეზე ჩვენ გვექნება 1000 ხარისხად, უბრალოდ 1000 გამრავლებული 1:1-ის მეენე ხარისხზე, ან 1:1-ზე ხარისხად n. ამ ყველაფრის გამოსახვა ჩვენ შეგვიძლია გარკვეული ფუნქციით. პოპულაცია ჩვენ აღვიშოთ p-თი და ჩავწეროთ p როგორც n-ის ფუნქცია და n-ით ჩვენ აღვიშოთ თვეები. p-თი პოპულაცია, ანუ p როგორც ფუნქცია n-ის ტოლია. 1000, ანუ ამ შემთხვევაში საწყის პოპულაცია, შეგვიძლია ზოგადი ვარიანტის მოჩი p0-ით ჩავწეროთ, მაგრამ მოდი ამ შემთხვევაში 1000 ეწეროს. 1000 გამრავლებული 1:1-ზე ხარისხად n. ალბათ ერთი შეხედვით შეიძლება ეს ზრდა არც ისეთი დიდი გეჩვენებოდეთ, ანუ 10%-იანი ზრდა, ვინაიდან ახლა პირველ თვეზე ეს არის 100 კურდღლის მომატება, მეორე თვეზეც ნუ 100 ცოტათი მეტი კურდღლის, მაგრამ წარმოვიდგინოთ თუ რამდენად შეიძლება გაიზარდოს კურდღლების პოპულაცია 10 წელიწადში და ვინაიდან წელიწადში არის 12 თვე, 10 წელიწადში იქნება 120 თვე და n-ის ნაცვლად ჩავსვათ 120. ანუ p-120 ტოლი იქნება 1000 გამრავლებული 1:1-ის 120 ხარისხზე. მოდი კალკულატორის მეშვეობით დავთვალოთ ახლა ეს რიცხვი, ვინაიდან ზებირად ცოტა რთული იქნება. 1:1 ავიყვანოთ 120 ხარისხში და ეს შემდეგ გავამრავლოთ 1000-ზე. ანუ დაახლოებით მივიღეთ 93 მილიონი, რაც დამეთანხმებით როგორ გაცილებით მეტია ვიდრე 1000. რეალურ ცხოვრებაში ცოტა არაბუნებრივად წარმოსადგენია ალბათ ის, რომ 1000 კურდღლიდან 93 მილიონამდე მიაღწიოს კურდღლების რაოდენობამ და ეს რეალურად მართლაც ასე არის, რეალობაში ასეთი რაღაცა არ ხდება. ეს ცოტა უტოპიისტური წარმოდგენა, ნუ იდეალური გარემო რომ ყოფილიყო და კურდღლებს არ ქონოდა შეზღუდული სასიცოცხლო რესურსები და არ ყოფილიყო სიტუაციაზე ლიმიტი საკვებზე, ან არ არსებობდეს დაცებლები, მაშინ მართლაც 1000 კურდღელი 10 წლის მანძილზე მართლა მიაღწევდა ამ რიცხვს. მაგრამ ვინაიდან გარემო ფაქტორები არის განსხვავებული, ანუ არსებობს ლიმიტი საკვებზე, არსებობენ დაცებლები და არსებობს სხვადასხვა დაავადებები, აგრეთვე კონკურენცია არსებობს თუ შიდა სახეობრივის და სახეობათა შორისიც, რეალობაში ეს ზრდა გარკვეული პერიოდის მერე ფერხდება. მოდი ახლა გრაფიკის სახით წარმოვადგინოთ ყოველივე ეს. აბსისათა ღერძზე ჩვენ მიუთითოთ დრო, ანუ t-ი აღნიშნოთ, ხოლო ორდინატთა ღერძზე ჩვენ მივთოთ პოპულაცია, ანუ p. გარემო პირობები რომ ყოფილიყო იდეალური, ანუ როგორც წეგანო ახსენეთ, რომ არ ყოფილიყო არ არსებობდეს დაცებლები და არ იყოს საკვებზე ლიმიტი, მაშინ ზრდას ექნება ასეთი ფორმა, გრაფიკი იქნება დაახლოებით ამდაგვარი და ამას ეწოდება ექსპონენციალური გრაფიკი, ანუ ეს არის ექსპონენციალური ზრდის მოდელი. ექსპონენციალური ზრდის მოდელის გამოყენება სწორი იქნება, ну, გამოსადეგი იქნება მხოლოდ ასე ვთქვათ, საწყის ეტაპზე, ამ რეპროდუქციის, ამ ზრდის საწყის ეტაპზე, მაგრამ დროთა განმავლობაში რაღაც ლიმიტს მიაღწევს კურდღლების პოპულაციის რაოდენობა, ამიტომაც უნდა შემოვიდნოთ ახალი მოდელი. როგორც ვახსენე ზემოთ, რა თქმა უნდა, არსებობს გარკვეული ლიმიტი და ამ ლიმიტს ეწოდება გარემოს მზიდუნარიანობა. ანუ პოპულაციის ის მაქსიმალური რაოდენობა, რომელიც შეიძლება კონკრეტულმა გარემომ დაიტიოს გათვალისწინებით იმ საკვების რაოდენობისა, დაცებლებისა და ყველა იმ ფაქტორებისა, რომელმაც შეიძლება ხელი შეუშალოს რეპროდუქციას.
ანუ ამ გარკვეულ ლიმიტს, რომელიც ყველა გარემოში არსებობს, ეწოდება გარემოს მზიდუნარიანობა და წარმოიდგინოთ ახალი გრაფიკი, რომელიც უფრო ბუნებრივი იქნება, ანუ საწყის ეტაპზე იქნება ექსპონენციალური ზრდა, მაგრამ რაც უმეტად მიუახლოვდება პოპულაციის რაოდენობა მზიდუნარიანობას, ანუ გარკვეულ ლიმიტს, ის დაიწყებს შემცირებას და თანდათან უფრო მიუახლოვდება ამ ლიმიტს, მაგრამ ბოლომდე, რა თქმა უნდა, ვერ მიაღწევს. შეიძლება სხვა სახის გრაფიკსაც წავაწყდეთ, როდესაც პოპულაციის რაოდენობა ამ ნაკვარად მერყეობს უკვე ამ ლიმიტის ფარგლებში, ანუ ხან გადააჭარბებს, ხან შემცირდება, სიტყვაზე რაღაც ერთ მომენტში გაჩდება, ანუ პოპულაცია გადააჭარბებს ლიმიტს, შემდეგ იქ რაღაც დაცებლები ისევ შემცირდება ამ რაოდენობას, მაგრამ უფრო ხელსაყრელი და უფრო მეტად გავრცელებული არის სწორედ ეს ესისებრი მოდელი, ესისებრი გრაფიკი და ამ ფუნქციას, ამ ზრდას, რომელიც უფრო სწორად აღწერს ამ მოდელს, ამ ზრდის ამ მოდელს, რომელიც უფრო რეალისტურად აღწერს პოპულაციის ზრდას და ითვალისწინებს ზიდნარიანობას, ეწოდება ლოჯისტიკური ზრდის მოდელი. რა თქმა უნდა, შეგვიძლია ჩვენ ორივე მოდელის გამოყენება, მაგრამ ექსპონენციალური ზრდის მოდელის გამოყენება მხოლოდ პოპულაციის ზრდის საწყის ეტაპებზე შეგვიძლია, ხოლო თუ გვინდა ისეთი მოდელის გამოყენება, რომელიც გარემოს ზიდნარიანობასაც ითვალისწინებს, ანუ ითვალისწინებს სხვა ფაქტორებსაც, რომლებიც მოქმედებენ პოპულაციის ზრდაზე, მაშინ უფრო სწორი იქნება, რომ ჩვენ ლოჯისტიკური ზრდის მოდელი გამოვიყენოთ.